ჩალო ხიბა რომ ქონა და ალბათ რაღაცას მეც გავაკეთე ხალხისთვის ყველაფერს ვერ გავაკეთე რაღაცას მეც ელექტროენერგიიდან დაწყებული გაზის საფასური ცოტა რაღაცა მეც გავაკეთე ამის ისე აქ შანსი იცით ნაციონალებს საკმაოდ დიდი მთელი 100%-ით იზეზი რა არის როგორ იმიტომ რომ ოცნებას დიდი იმედი ჰქონდათ მთელი მოსახლეობა იმაზე იყო გადართული რომ ნაციონალები დაკავშირებული იმ კადრებთან რომელიც ციხის კადრები რო იყო რითაც ხალხში აჟიოტაჟი შემოიტანეს ანუ ეს შეგნებულად იყო გაკეთებული თორე ხა მანამდე რო ვიღაცამ არიცოდა რომ ციხეში რა ხდებოდა ესა აბსურდი როგორც კი ეს კადრები გაუშვეს იმიტომ რომ ხალხი სულია უფორიათეს რომ ასეთი რაღაცა თუ ხდება ჩვენს ადვილყავითო და აქედან გამომდინარე მოხდა ისე რომ ყველამ გადავიდა ოცნების ხარეზე ანუ მოსაძლებელი ოცნებას იმიტომ რომ ესენი ისეთ რაღაცას არ გააკეთებენ ამდენ ფიასკოს არ განიცდისო და სინამდვილეში ისე მოხდა რომ ხალხი ნაციონალებს უკვე ნატრობს იმიტომ რომ ოცნება ვარ დაანდომ თავობას რაღაც არ აქვს საკმაოდ დიდი პრეტენზიები გააჩნია ხალხს და კიდევ უნდათ რომ თავობაში დარჩნენ ანუ აქვთ ამისი შანსი ხო სიყვაზე რო ვქათ კიდევ 4-5 წელი არჩევნების მერე ხო ანუ ხო უნდა დაინტერესდებით რომ გინდა დარჩენა მაგრამ უნდა ხალხს რო შენერჩე ანუ რასაკეთებ იმისთვის რომ დარჩე ცოტათ მაინც გაუხალისო ადამიანს ცხოვრება და სულ პრობლემებში ვარ უნდა რომ ყოთ ჩაფრინო ხო რაღაც ხო უნდა ამის უფრო რაღაცნაირად მიზანი ცხოვრებაში ხო უნდა ქონდეს მარტო იმით ხო არ უნდა იცხოვრო რომ დღეს ეს უნდა გადავიხადო ხვალეს მომისტრებს უკვე თვეთვეზე რა რაღაც ხალის უნდა გააჩნდეს ცხოვრებას რატომ წავალობთ თორე კი მიზანი ცხოვრებისა მე მაგალითად ვერ ხედავ თუ შე ვიღაცის ვიღაც არ ხარ არჩენი განათლება აინტერესებს და არჩენი ცხოვრების ეს აინტერესებს რა და ვარია ვიღაცის ნაცისავი და ჩერეზე კიდან მე მილი შეაწყობა და მე მილის სამსახურების შოვენ პერსპექტივაში როგორ ხედავ ამ ყველას როგორ განვითარდება როგორ კი ეხა რო არის იმ ტენდენციით თუ განვითარდა ჩვენი ცხოვრება ჩათვალეთ რომ მივიდივართ უსკრულისკენ და ამას განვითარება არ ქვია და თავისუფლება ქვია ძალიან ცუდი სკერზე ერთხელ თუ დაიშვი ძალიან ცივი ამბები ერთის მოგმა და რაღაცის ამოწყება ცხოვრებაში ნულიდან დღევანდელ ცხოვრებაში ძალიან რთულია და თუ ვინმე ანუ შევიდა ხალხს ამაში დაეხმარება და უმაინც ერთი ნაბიჯი რო გადავაკეთ წინ ეს ხო ჩვენთვის კარგია თუმცა ჩვენი მთავრობისთვის განაკარგი არ არის რომ საქართველო იყოს განვითარებული და კარგი ქვეყანა ამდენი ღატაკი რო ყავს და ამდენი ხალხი რო ჩვენ ხალხი სესხზეა და ვალებზეა დამოკიდებული განაკარგი ხალხს აქვს ამ ბიზნესში რო ყავს ყველა ფაქტები მისაც რო თვითონ იარსება ხალხის ჯიბის ხარჯზე ჩვენ რომ არა და ჩვენი ფული რო არა ჩვენი ჯიდიანა მას რო იარსებებს თავობა თავობა რა არის 200 კაცი 300 კაცი სიყვაზე როდა ჩვენ რამდენი ვართ ყველა რო განგეს მაშინაც გაეკეთებენ ну сержобрия ერთადრო ვიყო და ერთ მშტატრო ვიყო და კარგად რო ვიყო სადაჭი ის საერთოდ ნიადელი და პოლი